ანგარიში. Პირველი ანგარიშის პრეზენტაცია საქართველოს ზრუნვის პლატფორმამ, კონსულტაციისა და ტრენინგის ცენტრთან და ასევე ჯანმრთელობის დაცვისა და ადამიანის უფლებების კვლევის ცენტრის თანამშრომლობით წარადგინა. Ერთიანი კოორდინირებული ზრუნვის სისტემის ეფექტიანობის დანახვის მიზნით პლატფორმა მიზანშეწონილად მიიჩნევს სისტემის შეფასების ანგარიშის პერიოდულ წარმოებას, რაც წარმოადგენს რამდენად პასუხობს სისტემა ბენეფიციარების საჭიროებებს. დღეს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გვექნება საუბარი. ზრუნვა ის სერვისების მომსახურება, რომელიც ესაჭიროება საკმაოდ მნიშვნელოვან კატეგორიას ჩვენი საზოგადოების. ანუ ეს გახლავთ: ერთი მხრივ ხანდაზმულები, მეორე ბავშვები შეზღუდული შეზღუდულობის და ფსიქიკური ჯანმრთელობის ჩათვლით და ასევე სამომდამოკიდებული ადამიანები. ჩვენ როცა საუბრობთ რეფორმებზე, იგივე თქვათ ნარკოპოლიტიკასთან მართებაში, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი. ჩვენ ჩავატარეთ ზრუნვის სისტემის, არსებული სისტემის შეფასება და საზოგადოებას დაინტერესებულ პირებს წარუდგენთ არსებულ ნაკლოვანებებსა და ჩვენს რეკომენდაციებს იმისათვის, რომ ნაბიჯი გადაიდგას ინტეგრირებული ზრუნვის დამკვიდრებისთვის საქართველოში.